მოგესალმებით. მე ვარ ვასილ დავითაშვილი, მრავალწლიანი გამოცდილებით ავტოიმპორტის სფეროში. 12 წლის წინ გადავწყვიტე, ჩემთვის მეყიდა ავტომობილი. მრავალხნიანი სიარულის შემდეგ აღმოაჩინე, რომ ბაზარი გაჯერებულია, ყოველთ უარგისი, დიდი გარბენის მქონე, მაგრამ კარგად შეფუთული ავტომობილებით. ამ YouTube არხზე მოგაწვდით ინფორმაციას, თუ როგორ უნდა შეიძინოთ ავტომობილი, როგორ უნდა შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ავტომობილი და ასევე ავტომობილთან დაკავშირებით ყველა საჭირო ინფორმაციას. იმედია მოგეწონებათ ჩვენი კონტენტი. გამოიწერეთ ჩვენი არხი, მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.